საღამოშვიდობის ეთერშია ტელეკომპანია რიონი სპეციალური საინფორმაციო გამოშვება დღის ამბებს გეგინი ამ სიძველი ძერაღაცნოთ. ბოლო 24 საათში გამოვლინდა ვირუსით ინფიცირების 2981 ახალი დადასტურებული შემთხვევა. თბილისში გამოვლენილია 1282 შემთხვევა, აჭარა 228, იმერეთი 499, ქვემო ქართლი 229, შიდა ქართლი 160, გურია 64, სამეგრელო ზემო სვანეთი 227, კახეთი 145. ცხედა მთიანეთი 87, სამცხე ჯავახეთი 55, რაჭალე ჩხუმი და ქვემო სვანეთი 15. ბოლო 24 საათში ვირუსისგან გამოჯანმრთელდა 2001 პირი, ხოლო გარდაიცვალა 31 ადამიანი. 6748 ადამიანი მკურნალობს საავადმყოფოში, მათ შორის იმერეთში 1379. ამ ეტაპზე მძიმე პაციენტია 1130 პირი, მათგან იმერეთში 246. მძიმე პაციენტებიდან ხელოვნური სუნთქვის აპარატზე იმყოფება 430 პირი, აქედან იმერეთში 62. 2257 ადამიანი მოთავსებულია კლინიკურ სასტუმროებში, მათ შორის 125 იმერეთში. 21102 პირი ვირუსის მკურნალობის კურსს გადის საცხოვრებელ ბინაზე. საკარანტინო სივრცეებში მოთავსებულია 471 ადამიანი, მათ შორის იმერეთში 7. ამ ეტაპისთვის თვითიზოლაციაში იმყოფება 47764 ადამიანი, აქედან იმერეთში 6268. მესამე სამშობიარო როსახლის ბაზაზე არსებული COVID კლინიკა დღეს სამმა გამოჯანმრთელებულმა პაციენტმა დატოვა. ამ ეტაპზე საავადმყოფოში მკურნალობის კურს 40 COVID დადასტურებული გადის. მათ შორის ყველაზე ასაკოვანი 99 წლისაა და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. მესამე სამშობიარო COVID მიმღებად 1 ნოემბერს გადაკეთდა კლინიკაში საწოლ ფონდის გაზრდა იგეგმება. დღევანდელი მდგომარეობით 40 საწოლიანი ფონდი გვაქვს, რომელიც სრულად არის დატვირთული. ხდება პაციენტების გაწერა და გამომდინარე იქიდან, რომ დიდი რაოდენობით ხდება დაფიქსირება COVID დადასტურებული პაციენტების, მალევე ვივსებით და დღესდღეობით ყველაზე ასაკოვანი პაციენტი არის 99 წლის, რომელიც მკურნალობს უკვე მესამე დღე არის, მისი მდგომარეობა სტაბილური არის. დაახლოებით ორ დღეში ალბათ გაეწერება სახლში დამაკავებელი მდგომარეობაში. ყავდა მედპერსონალი ინფიცირებული, ძლიანი კოლექტივიდან 3 ადამიანი იყო ჯერჯერობით ინფიცირებული, რომელიც დიდი ალბათობით გარე სივრცეში დაინფიცირდა და არა კლინიკაში. თერჯოლამეთში COVID-19-ით დაინფიცირებული 121 პაციენტი მკურნალობს, მათი მდგომარეობა საშუალო სიმძიმისა. COVID კლინიკის დირექტორის დავით სარიშვილის განცხადებით, კრიტიკულად მძიმედ მხოლოდ 9 პაციენტის მდგომარეობა ფასდება. მისივე თქმით, რეგიონში მომართვიანობა მკვეთრად შემცირებულია. ბაღდათის მუნიციპალიტეტში დღეის მონაცემებით თვითიზოლაციაში 219 ადამიანი იმყოფება. სულ მუნიციპალიტეტში ვირუსი 905 ადამიანს დაუდგინდა, აქედან გამოჯანმრთელდა 437, ხოლო 468 მკურნალობის კურსს გადის. გარდაცვლილთა რაოდენობა 11 შეადგენს. ბაღდათის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის დირექტორის ნატო მაჩიტაძის ინფორმაციით, დღეს ბაღდათში 15 დადასტურებული შემთხვევა დაფიქსირდა, მათ შორის არასრულწლოვნები არ არიან. 15-ვე პირი ბინაზე მკურნალობს. ადამიანში პაციენტის მდგომარეობა ჯერჯერობით ყველა ოჯახშია და არ არიან ძიმე პაციენტები. Ну, наход შემდეგ როგორ განვითარდება მოვლენა. ოჯახებში ვინც არიან, არ იწლებიან ძიმე პაციენტები. რადაც ამას განვაგრძობთ ინტერვიუთი, რომელიც ჩავწერეთ ქუთაისის რეფერალური ჰოსპიტალის დირექტორთან. რამდენი ხანია, რაც დაწესებულება COVID პაციენტებს მკურნალობს, როგორია გამოჯანმრთელებულთა და გარდაცვლილთა სტატისტიკა? დღის ამბების ჟურნალისტის შეკითხვებს ირაკლი გოგინავა პასუხობს. როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, საავადმყოფო გადაკეთდა COVID მიმღებ ცენტრად ჯერ კიდევ პირველი, ეგრეთ წოდებული პირველი ტალღის პერიოდიდან მოყოლებული. ზოგადი სტატისტიკა როგორია? ყოველდღიურად დაახლოებით მომართვიანობა როგორია? რამდენი პაციენტს ვეპულობთ საშუალოდ? პირველი ტალღის დროს გადაკეთებული ვიყავით COVID მიმღებ ცენტრად, ესევე ცხელების ცენტრად. ძირითადად პირველი ტალღის დროს დაპირთვიანობა იმხელა არ იყო და ძირითადად ვიღებდით ცხელებიან პაციენტებს, ტესტავდით და 90% COVID უარყოფითი პასუხით ვთქვა, უშვებდით ბინებზე.
ამჟამად დატვირთვიანობა მეტია, სტატისტიკას მიუთითებს ამას და შესაბამისად მომართვიანობაც მეტია სამკურნალო პაციენტების. ჩვენ ვაწვევთ მხოლოდ საშუალო და მაღალი სიმძიმის პაციენტებს, იმიტომ რომ დღევანდელი პროტოკოლით დაბალი სიმძიმის პაციენტები, ვთქვათ, რომელსაც ბრწყალებში ეგრეთ წოდებული უსიმპტომო ფორმა აქვთ, უშვებთ ან COVID სასტუმროებში, ან ბინაზე რეკომენდაციებით. ბოლო 24 საათის განმავლობაში რეანიმაციურ განყოფილებაში რამდენი COVID ინფიცირებული პაციენტი მოათავსეთ? რეანიმაციაში პაციენტები თავსდებიან როგორც შიდა დამძიმებებით, ესევე, ანუ ჩვენ მივიღეთ პაციენტი, რომელსაც კურნალობთ თერაპიულ განყოფილებაში, ან დაბალი დონის ინტენსიურში, ისინი, ვთქვათ, მძიმდებიან მათი ფილტვის პათოლოგიის გამო და შემდეგ ადიან რეანიმაციაში. არის ეგეთი პაციენტებიც და არის გარედან მოსული პაციენტებიც, რომლებიც უკვე მძიმედ მოვიდნენ. გუშინდელი სტატისტიკით რეანიმაციაში ჩვენ ავიყვანით 5 პაციენტი. ამ წუთას რეანიმაციაში მკურნალობს 24 პაციენტი ამ წუთის მდგომარეობით. 24 პაციენტიდან 12 არის, ასე ვთქვათ, დამხმარე რეჟიმზე, CPAP რეჟიმზე, 6 არის აპარატულ სუნთქვაზე, სრულ აპარატულ სუნთქვაზე, ანუ ინტუბირებული, დანარჩენი არის მაღალი ინტენსივობით ჟანგბადზე და პერიოდულად ჭირდება CPAP დახმარება აპარატული. ბოლო 24 საათში თუ დაფიქსირდა COVID ინფიცირებული პაციენტის გარდაცვალების ფაქტი და თუ დაფიქსირდა, თუ აქ ჰქონდათ მათ თანდები სხვადასხვა ქრონიკული დაავადებები? ბოლო 24 საათში დაფიქსირდა ორი ლეტალური შედეგი, ორივე 70 წელზევით იყო პაციენტები, მათ ორივე აღენიშნებოდა ქრონიკული დაავადებები და დიდხანს იმყოფებოდნენ რეანიმაციულ განყოფილებაში. ექიმები ცდილობდნენ მათი სატურაციის და სიცოცხლის შენარჩუნებას, თუმცა ფილტრის დაზიანების ხარისხიდან გამომდინარე მათ აღენიშნებოდათ 70%-ზე მეტი ფილტვის ქსოვილის დაზიანება. ბატონო ირაკლი, COVID ცენტრად გადაკეთებიდან დღემდე დაახლოებით სტატისტიკურად თუ შეგიძლიათ ვუთხრათ, რამდენი COVID ინფიცირებული პაციენტი მიიღეთ? COVID კლინიკად გადაკეთებიდან დღემდე მივიღეთ 1485 პაციენტი. ამჟამად ჩვენთან კურნალობას აგრძელებს 105 პაციენტი. ლაბორატორიულ კვლევებთან დაკავშირებით მექნება შეკითხვა. ბატონო ირაკლი, საზოგადოებაში მუსირებს სხვადასხვა პოზიცია და მოსაზრება, რამდენად სანდოა PCR ტესტი და ანტიგენზე დაფუძნებული კვლევა. თქვენ თუ შეგიძლიათ რომ განმარტოთ ყველაზე ოპტიმალური პერიოდი როდის არის ტესტისთვის, ვინაიდან დადასტურდეს, არის თუ არა პაციენტი რომელიმე კონკრეტული სუბიექტი ინფიცირებული და როდის უნდა მომართონ მათ რეალურად კლინიკებს? სანდოობა და არსანდოობა არის ცოტა ისეთი რა, NCDC იძახის რომ ეს ტესტები არის 95%-იანი სანდოობის, ხო? თუმცა ერთ დღეს აღებული თქვათ PCR-ი და სწრაფი ტესტი შეიძლება განსხვავებული იყოს და ორ სხვადასხვა დღეს აღებული PCR-ი შეიძლება განსხვავებული იყოს. თქვა, დღეს აიღე და ხვალ დღეს უარყოფითი იყო, ხვალ დადებით პირიქით წესით არ უნდა იყოს. ანუ დღეს დადებითი და ხვალ უარყოფითი, ესე არ უნდა იყოს. შესაბამისად, ხა სწრაფი ტესტი და PCR-ი შეიძლება განსხვავდებოდეს, რა. ან PCR-ი დღეს უარყოფითი და ხვალ დადებით შეიძლება იყოს, შეიძლება არ არის პერიოდი უკვე დამდგარი, რომ დადებითი იყოს, რა. PCR-ი ხო დაფუძნებულია იმაზე, რომ ინახა თუ არა გენეტიკური მასალა, ვთქვათ, ვირუსის, რა. სიმპტომების გამოვლენიდან პირველივე დღე შეიძლება ჩატარდეს ტესტი, რა. ანუ სიმპტომები უკვე ნიშნავს, რომ ვირუსი მუშაობს, რა. ძალიან დიდი მადლობა, რომ გადაწერთული გრაფიკის მიუხედავად რო დაგეთქვით. კარგად დაანდაპოთ. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. გადაცემა სამწუხარო ინფორმაციით განმოგრძოთ. შემზარავი ავარია მოხდა დღეს დილით ქუთაისთან ახლოს. ავტოსარგზაო შემთხვევის შედეგად 3 ადამიანი გარდაიცვალა. ავარია ბაღდათის მუნიციპალიტეტის სოფელ ვარციხის საავტომობილო გზაზე მოხდა. მძღოლმა სავარაუდოდ საჭე ვეღარ დაიმორჩილა, გზის სავალი ნაწილიდან გადავიდა და ხელს შეეჯახა. გარდაცვლილია მძღოლი და ორი მგზავრი, 16 წლის მოზარდი და მისი მშობლები. როგორც შინაგან საქმეთა და სამინისტროში განაცხადის გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 272 მუხლის მე-6 ნაწილი დაიწყო. არა, ვერაფერს ვერ გეტყვით რა. ჩვენ რეინჯერები ვართ, მოედი ჩვენ ტერიტორიაზე რაღაც არის და ვართ აქ, არაფერი ინფორმაცია რა გვაქვს. პოლიცია უფრო კომპეტენტურია ამ შემთხვევაში და არის. რამდენი ადამიანი გარდაიცვალა? 3. შეიძლება რამე გადმოვიხდეთ ამ პირველ ტყვი ან რამე და შევადგენილია ტყეში, ცოტა გვიან მოვედი მეც. ანუ არავინ არ დაეჯახა, უბრალოდ თვითონ? არა, არა. თვითონ არ შევარდე ტყეში.
სამართალდამცავების მიერ განხორციელებული მონიტორინგის შედეგად ბოლო 24 საათის განმავლობაში მთელი ქვეყნის მასშტაბით დაწესებული შეზღუდვების ფარგლებში მოქმედი რეგულაციების დარღვევის 553 ფაქტი გამოვლინდა. Პოლიციამ ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის 42 მუხლის შესაბამისად 77 ფიზიკური პირი დააჯარიმა. დაჯარიმებულთა შორის არიან მოქალაქეები, რომლებმაც 21 საათიდან დილის 5 საათამდე დაწესებული გადაადგილების შეზღუდვის წესი დაარღვეს. Გარდა ამისა, 24 საათის განმავლობაში პირბადის წარების წესის დარღვევის ფაქტზე ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის 42 მუხლის შესაბამისად 476 ფიზიკური პირი დაჯარიმდა. Პირბადის წარების წესის დარღვევა იწვევს ადმინისტრაციულ პასუხისმგებლობას და მუხლის შესაბამისად ჯარიმას 20 ლარის ოდენობით. Изолациისა და каранტინის წესის დარღვევა იწვევს ადმინისტრაციულ პასუხისმგებლობას და ფიზიკური პირის დაჯარიმებას 2000 ლარით, ხოლო იურიდიული პირის 10000 ლარის ოდენობით. განმეორებითი ჯარიმა კი სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობას ითვალისწინებს. მასალა აღებულია შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური Facebook გვერდიდან. Ჩვენი საახალწლო ღონისძიებები უნდა იყოს უფრო მოკრძალებული. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრობის კანდიდატმა გიორგი დახარიამ მთავრობის ხნომაზე განაცხადა. Მან მოსახლეობას მოუწოდა, რომ კორონავირუსით შექმნილი ვითარების გათვალისწინებით სადღესასწაულო დღეებში თავი აარიდონ დიდ წვეულებებს. ისევე თქმით, ქვეყანაში მომავალი ეკონომიკური აღდგენისთვის მნიშვნელობა ექნება, მათ შორის იმას, თუ როგორ გავართმევთ თავს საახალწლო დღესასწაულებს. ყოველდღიურად ახალ რეკორდ ჩვენს ხანდაზმულებს მოხუცებს და ყარდება ისეთი რეკორდები, რომლებიც მეორე მსოფლიო ომის. Ჩვენი ძირითადი ამოცანა გახლავთ ის, რომ ჩვენ უნდა გაუფრთხილდეთ ჩვენს ხანდაზმულებს და ამ პასუხისმგებლობით, როგორც სახელმწიფომ, ასევე მოქალაქეებმა, ასევე კომპანიებმა და ბიზნესმა, უნდა ვიმოქმედოთ პირველ რიგში, საახალწლო დღეებშიც. ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენ ამ პასუხისმგებლობის გათვალისწინებით, წელს ცოტა განსხვავებულად უნდა შევხვდეთ ახალ წელს, ჩვენი საახალწლო ღონისძიებები უნდა იყოს უფრო მოკრძალებული, უფრო ოჯახის წრეში და რა თქმა უნდა თავი უნდა ავარიდოთ დიდ წვეულებებს. ჩვენთვის შეიძლება ასე ჩვეულდი წვეულებებს, საახალწლო წვეულებებს, მაგრამ უნდა გვესმოდეს, რომ წელს განსაკუთრებული წელია. განსაკუთრებული წელია გამოწვევებით და დიდი მნიშვნელობა ექნება ჩვენი შემდგომი ეკონომიკური აღდგენისთვის, თუ როგორ გავართმევთ ჩვენ თავს პირველ რიგში ამ საახალწლო დღესასწაულებს. დღეს ბარბაროვა წმინდა დიდმოწამე ბარბარე მართლმადიდებლობისთვის მეოთხე საუკუნის დასაწყისში ეწამა. მას თავი საკუთარმა მამამ მოკვეთა. წმინდა ბარბარეს წმინდა ნაწილები ამჟამად კიევში ვლადიმერის სახელობის საკათედრო ტაძარშია დასვენებული და მათგან მრავალი სასწაული აღესრულება. დღეს წმინდა ბარბარეს სახელობის დღესასწაულია. მას უმთავრესად თაყვანს ცემენ როგორც ბავშვთა და სნეულთა მკურნალს და მფარველს. საქართველოსა და განსაკუთრებით იმერეთში ბარბარობის დღესასწაული შობა ახალი წლის მახარობელ დღესასწაულად და წმინდა დღეების ერთგვარ საწყისად ითვლება. თარიღთან დაკავშირებით დილიდან მოქმედ ტაძრებში წირვალოცვა აღევლინა. მოგილოცავთ ყველას დღევანდელ წმინვალე დღესასწაულს. ქალწულ მოწამე ბარბარეს ხსენების დღეს წმინდა ბარბარე იყოს სრულიად საქართველოს მფარველი. ყველა გაძლიერებული იყოს რწმენაში. რწმენა ღვთის ნიჭია, ჩემოკარგება ადამიანს ეძლევა რწმენა, მაგრამ მარტო რწმენის მიცემა პრივილეგია არ, ეს ნიშანია იმისა, რომ ყოველ ადამიანს უდიდესი პასუხისმგებლობა ეკისრება. მერთმა დალოცოს სრულიად საქართველო ამ მძიმე ჟამს, მძიმე პერიოდში. წინსვლა გამარჯვება ყველა ქართველს, ყველა მართლმადიდებელს. წირვალოცვა წმინდა ბარბარეს სახელობის ტაძარში მრევლი დილიდან დაესწრო. მათ თარიღის მნიშვნელობაზე გაამახვილეს ყურადღება. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა სრულიად საქართველოსთვის, ბარბაროვის დღესასწაულია და მინდა უსროს სრულიად საქართველოს ჯანმრთელობა პირველ რიგში. ყველა მართლმადიდებელს და საერთოდ სოფლიოს მიულოცა უდიდესი წმინდანის ბარბარეს დღესასწაულს. წმინდა ბარბარე იყო ერთ-ერთი უდიდესი ქრისტიანი ქალთულ მოწამე. დაწამა მისმა საკუთარმა მამამ. მისი წამება მართალია იყო ძალიან არაადამიანური, ძალიან არც განსაკუთრებული შემარცხვენელი წამება იყო. მისთვის ესე იგი შემარცხვენაც კი უნდოდათ, მაგრამ უფალმა ყველანაირად დაფარა ბარბარეს სინდისი, ბარბარეს ქრისტიანობას და ბარბარეს სიყვარული მისდამი. ძალიან უჩვეულო წმენა შემოვიდა, მაგრამ როდიდან შემოვიდა ეს წმენა, მე ნამდვილად არ ვიცი. აი, რასაც მეკვლეს უძახით. ანუ მეფეხურობა, ანუ ფეხის შემოსვლა, არავითარი მეფეხურობა და მეკვლეობა, არავითარი თითქოს დაბედება ამ დროს, ყოველი დღე ქრისტესია. ყველა წმინდანი ყოველ დღეს ფარველობს. წმინდა ბარბარე
აი ხლა არის სანუკვარი ჩვენთვის, როცა სიჯამთელეზეა და ჩვენ შვილებზე ლაბარაკი, ამაზე უკეთეს დღეს რა სინატყვებს შეგვეციოს. მადლი ფარავდეს ჩვენ ქვეყანას, ჩვენ სამშობლოს, ჩვენ ქალაქს. დღესასწაულთან დაკავშირებით წმინდა ბარბარეს სახელობის ეკლესიაში მრევლის დიდი ნაკადი იყო, რის გამოც ტაძარში მეტნაკლებად დაირღვა სოციალური დისტანცია. სინოპტიკოსების პროგნოზით ხვალდასავლეთ საქართველოში კვლავ ნალექიანი ამინდია მოსალოდნელი. კვირის განმავლობაში ტემპერატურა დაეცემა და დაახლოებით 10-11 გრადუსი იქნება. დღეში მოსალოდნელია თოვლი იქროლებს, ცვალებადი მიმართულების სუსტი ქარი. რამეთში ისე წვიმაა მოსალოდნელი, მთებში თოვლით, ტემპერატურები იკლებს, ღამის ტემპერატურები 2-3 გრადუსამდე დაიწევს, დღის ტემპერატურები 11-12 გრადუსამდე. შემდეგ ამინდი ისევ სტაბილურდება 23-მდე. 23-ში ისევ ნალექია წვიმის სახით, ბარში მოსალოდნელი. თემში ისევ თოვლის სახით. კარი, ცვალებადი მიმართულების კარი იქნება. აი 20-დან აღმოსავლეთის პროცესებზე გადავალ და კარი იქნება, მაგრამ ისე ძლიერი არა, როგორც ახლა იყო. ნახოთ თბილისის სტუდიის მიერ მომზადებული მასალა. ჩვიდმეტიათასზე მეტი ტესტის პირობებში ინფიცირების 3000-ზე ნაკლები შემთხვევა ფრთხილი ოპტიმიზმის შესაძლებლობას გვაძლევს, განაცხადა დღეს პრემიერ-მინისტრის მოვალეობის შემსრულებელმა. ამასთან გიორგი გახარიამ აღნიშნა, რომ პანდემიის გავლენით მოსახლეობამ ახალი წელიც განსხვავებულად უნდა აღნიშნოს. ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენ ამ პასუხისმგებლობის გათვალისწინებით წელს ცოტა განსხვავებულად უნდა შევხვდეთ ახალ წელს. ჩვენი საახალწლო ღონისძიებები უნდა იყოს უფრო მოკრძალებული, უფრო ოჯახის წრეში და რა თქმა უნდა თავი უნდა ავარიდოთ დიდ წვეულებებს. ჩვენთვის შეიძლება ასე ჩვეულდი წვეულებებს, საახალწლო წვეულებებს, მაგრამ უნდა გვესმოდეს, რომ წელს განსაკუთრებული წელია. საქართველოს დიდ ქალაქებში 28 ნოემბრიდან დახურულია სავაჭრო ცენტრები და ბაზრობები, არ მუშაობს მუნიციპალური და საქალაქთაშორისო ტრანსპორტი. ამ შეზღუდვების შემსუბუქება 24 დეკემბრიდან იგეგმება, თუმცა საბოლოო გადაწყვეტილება ჯერ მიღებული არ არის. დღესვე გიორგი გახარიამ თქვა, რომ 300 ლარიანი ერთჯერადი დახმარება 54,000-მა მოქალაქემ მიიღო. ამ დახმარებას იღებენ თვითდასაქმებულები, რომლებსაც 2020 წლის 28 ნოემბრიდან დაწესებული წერტილოვანი შეზღუდვების გამო შეჩერებული აქვთ საქმიანობა. კომპენსაციის მისაღებად ინფორმაციის წარდგენა შესაძლებელია 24 დეკემბრის ჩათვლით. პრეპარატი რემდესივირი უკვე საქართველოშია. ამის დასადასტურებლად ჯანდაცვის მინისტრის მოვალეობის შემსრულებელმა მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ გამარჯვებული თულ ბრიფინგზე მედიას პრეპარატი რემდესივირი უჩვენა. გუშინ ჩამოფრინდა ის პრეპარატი, რომელსაც ყველა ძალიან ელოდება და დღეს საქართველოში არის უკვე რემდესივირი, რომელიც ბატონი თენგის ცერცვაძის ხელმძღვანელობით კლინიკურ ჯგუფთან ერთად იქნება გადანაწილებული იმ პაციენტებზე, რომლებსაც ჩაითვლება, რომ პრეპარატის გამოყენება იქნება ეფექტური და უსაფრთხო მათი ჯანმრთელობის გაუმჯობესების მიზნით. პროტოკოლი შესაბამისად შეიცვლება, გუნდი მუშაობს ამასთან დაკავშირებით. ორშაბათიდან უკვე მკურნალობის პროცესში ჩაერთვება პრეპარატი. ეკატერინე ტიკარაძეს არ დაუკონკრეტებია პრეპარატის რა რაოდენობა ჩამოიტანეს საქართველოში გუშინ. რემდესივირი ებოლას წინააღმდეგ შექმნილი პრეპარატია, ბოლო დროს გამოქვეყნებული კვლევების მიხედვით კი ის არც თუ ისე ეფექტურია კოვიდის წინააღმდეგ, როგორც თავიდან ეგონათ. მე ვხმარობ ქართულ პირბადეს და როგორც ხედავთ ვარ დაცული. აქედან გამომდინარე მთავარი არის მოხმარების ხარისხი. ეს განცხადება ეკატერინე ტიკარაძე მედიის კითხვის პასუხად გააკეთა. ჟურნალისტები დაინტერესდნენ აქ თუ არა საქართველოს ბაზარზე არსებულ პირბადეებს ყველა ის სტანდარტი დაცული, რომელიც საჭიროა ადამიანის უსაფრთხოებისთვის. თბილისი ენერგი კომერციული ობიექტებისთვის გაზის ტარიფს აღარ გაზრდის. ინფორმაცია ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოვალეობის შემსრულებელმა გააჟღერა. ჰქონდა ჩვენ არა ერთი კომუნიკაცია თბილისი ენერგისთან და რამდენადაც ჩვენ ვიცით, მიუხედავად იმისა, რომ ეს არ არის რეგულირებადი ტარიფი, ამ ეტაპზე ეს ტარიფი არ გადაიხედება.
არ შეიძლება. შეიძლება ბიზნესს ეზრდებოდეს ხარჯები, მაგრამ ამავდროულად ხედავდეს, რომ მოსახლეობის და ბიზნესების მომხმარებლების გადახდის უნარიანობაც არის საკმაოდ კითხვის ქვეშ, იმიტომ რომ არ არის მარტივი წელი, არის რთული წელიწადი, აქედან გამომდინარე თუ კი ნებისმიერი ბიზნესი უფრო მეტად, ასე ვთქვათ, ჩახედავს შიდა რესურსებს, ალბათ შეიძლება ყოველთვის რომ გაითვალისწინოს მომხმარებლის ინტერესები. ამ ეტაპზე ესეც მოხდა. თბილისი ენერჯიში ამ ინფორმაციას ჯერჯერობით არადასტურებენ და ამბობენ, რომ ამ ეტაპზე არაფერი იცვლება და სიახლის შემთხვევაში განცხადებას გაავრცელებდნენ. ამ ეტაპზე კი მსგავსი კომენტარი გაკეთებული არ არის. დეკემბრის დასაწყისში კომპანია თბილისი ენერჯიმ გაავრცელა ინფორმაცია, რომლის მიხედვითაც 2021 წლის 3 იანვრიდან კომერციული მომხმარებლებისთვის გაზის ტარიფი 24 თეთრით გაიზრდებოდა. დღეს მინისტრის მოვალეობის შემსრულებელი კი ამბობს, რომ კომპანიამ გაძვირება გადაიფიქრა. ახალი წელი გადაივლის, გამოფხიზლდებით და საკმაოდ ცუდ რეალობაში ვიქნებით. ივაჭყონია შეფასებით, თუ კომპანიებმა არსებული შეზღუდვების ფონზე თუნდაც წინასაახალწლო პერიოდში პროდუქციის რეალიზება ვერ შეძლეს, ეს მათ სერიოზულ პრობლემებს შეუქმნის. იგი ამბობს, რომ ბიზნეს სექტორ სახელმწიფომ გარკვეული შეღავათები უნდა გაუწიოს. მისი შეფასებით არასწორია მთავრობის მიერ ინიცირებული სუბსიდირების პროგრამა. არავის დაავიწყდეს სუბსიდირებას, რით ახდენს სახელმწიფო. სუბსიდირება ხდება ჩვენს მიერ გადახდილი გადასახადებით. ამიტომ ფიქრობ, რომ ბრელვადიან პერსპექტივა საკმაოდ ნეგატიურია, განმარტა ჭყონია. ბიზნეს თვითონ სახელმწიფომ უნდა მიცეს გარკვეულწილად შეღავათები დაეხმაროს. თუნდაც რაზეც არაერთხელ უსაუბრია ჩემ ასოციაციას და გამოსულ ვართ ინიციირებით, ჩვენ არ მოგვითხოვია თქვა არანაირი არცერთი გადასახადის მოხსნა. ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ ჰქონდა საუბარი, რომ დღეგეს გადახდა მიებად რეალიზაციაზე. ეს კომპანიებში გაზრდიდა ლიკვიდურობას და რა თქმა უნდა იმ ძიმე ყოფას, რომელშიც დღეს არიან, შეუმსუბუქებდა. იყო საუბარი, რომ არ იქნებოდა ლოკდაუნი და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ რაღაცა სხვა კუთხით, ვთქვათ, სხვა შემოვლითი გზით დაერქვა წერტილოვანი ლოკდაუნი, თუმცა ნუ ეხა მეტი შეზღუდვა არ ვიცი, ნუ რა უნდა იყოს. თავრობის მიერ წარდგენილი ორთვიანი გეგმის მიხედვით 24 დეკემბრიდან 2 იანვრამდე სავაჭრო მოლებს მუშაობის უფლება უნდა მიეცეთ. თუმცა ბოლო დღეებში თავრობის წევრები და ეპიდემიოლოგები ამბობენ, რომ საბოლოო გადაწყვეტილებას ეპიდვითარებიდან გამომდინარე მიიღებენ. კანონპროექტი საპარლამენტო საბოტაჟის წინააღმდეგ. ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივნის თქმით, პარლამენტში ინიციატივის წესით კანონპროექტების პაკეტი შევიდა. ირაკლი კობახიძის განმარტებით, ბოიკოტის რეჟიმში მყოფი დეპუტატების უარი საპარლამენტო საქმიანობაზე დაფინანსების საეთერო დროისა და ხელფასის შეჩერებას გამოიწვევს. ინიციატივის წესით შევიდა კანონპროექტების პაკეტი, რომელიც საპარლამენტო საბოტაჟის წინააღმდეგ არის მიმართული. ანუშული პაკეტი თვალისწინებს სახელმწიფო დაფინანსების შეწყვეტასა და შეჩერებას სიმბოლიკური პარტიებისთვის, რომლებიც სრულად არ ითვისებენ საპარლამენტო მანდატებს, ან რომელთა წარდგენით არჩეული დეპუტატები არასაპატიო მიზეზით ასდენენ პარლამენტის პლენარულ სხდომებს. ანუშული კანონპროექტის მიხედვით, პარტიას, რომლის წევრებსაც შეუწყდებათ საპარლამენტო მანდატები, ან რომლებიც საპარლამენტო მუშაობაში არ ჩაერთვებიან, სახელმწიფო დაფინანსებას შეუწყდებათ, ან ერთი წლით შეუჩერდებათ. საარჩევნო კოდექსის შესანიშნავი ცვლილების თანახმად, იგივე პარტიები ვერ ისარგებლებენ მუნიციპალურ და საპარლამენტო არჩევნებისთვის განკუთვნილი უფასო საეთერო დროით. ასევე კანონპროექტი ითვალისწინებს იმ პოლიტიკური პარტიის საარჩევნო რეგისტრაციის გაუქმებას, რომლის წინასაარჩევნო აგიტაციაში პოლიტიკური ლიდერის რანგში მონაწილეობას მიიღებს პირი, რომელიც არაკმაყოფილებს კონსტიტუციით დადგენილ რომელიმე წესს. როგორც კობახიძე განმარტავს, ცვლილებების მიღების შემთხვევაში პარტიას რეგისტრაცია შემდეგი არჩევნებიდან გაუქმდება. კობახიძის შეფასებით, ეს პარტიის საკრძალვა არაა და მხოლოდ რეგისტრაციის გაუქმება. მისივე თქმით, კანონპროექტის პაკეტს პარლამენტი მომავალი კვირის ბოლომდე დაამტკიცებს. კონსტიტუციონალისტი კოტე ჩოკორაია კობახიძის ინიციატივას მიუღებელს უწოდებს როგორც სამართლებრივად, ისე პოლიტიკურად. ერთგვარი მცდელობა იმისა, რომ ზოგადად სიმპოლიტიკური პარტიების დასჯა, ვინც არ შემოვიდა პარლამენტში და ვინც დაწერა განცხადება და ტოვებს საქართველოს პარლამენტს, ფაქტობრივად უკუძალა იქნება ამ კანონპროექტს, რაც არ უნდა ფორმულირება ჩაიწეროს. ეს რეალურად ეს არის არსებულ სიტუაციასთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილება და რაც ნიშნავს იმას, რომ მომავალში კანონის მიღება ვით უკუძალა გავრცელდება ამ მოქმედებებზე. თუ არ უნდათ რომ დაფინანსება მისცენ, მაშინ პარლამენტი შედეგები უნდა იყოს ანულირებული არჩევნები და ითქვას, რომ ეს არჩევნები არ ასახავს იმ შედეგს და ამიტომ აღარ უნდა გაიცეს დაფინანსება არავისზე, მათ შორის საქართველოს უცნებად. ძალიან მძიმეა, რომ საერთოდ პარტიულად მიიღება გადაწყვეტილებები, მით უმეტეს ასე პოლიტიკურ საკითხებზე.
პოლიტიკური თამაშის წესებზე ზოგადი სტანდარტია, რომ პოლიტიკურ მოთამაშებს უნდა ელაპარაკონ. საქართველოს მეათე მოწვევის პარლამენტი ოპოზიციის გარეშე 11 დეკემბერს შეიკრიბა. პირველ სესიას მხოლოდ ქართული ოცნების დეპუტატები ესწრებოდნენ. ამ დროისთვის მანდატებზე უარის მიზნით პარლამენტს ოფიციალური განცხადებით მიმართეს. ლეიბორისტული პარტიის ევროპული საქართველოს სტრატეგია აღმაშენებლის, ლელოს და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სიით არჩეულმა დეპუტატებმა. Коронавирусის პანდემიის გამო საქართველოს მიერ რეგულარულ საერთაშორისო საჰაერო მიმოსვლაზე დაწესებული შეზღუდვა 2021 წლის 31 იანვრის ჩათვლით გაგრძელდა. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ინფორმაციით შეზღუდვა არ ვრცელდება იმ პირდაპირ საერთაშორისო რეისებზე, რომლებიც სრულდება ან იგეგმება თბილისის საერთაშორისო აეროპორტსა და მიუნხენის, პარიზის, რიგის, დოჰას, ვარშავის, ათენის, ამსტერდამის, ვენის, ბერლინის ან მილანის აეროპორტებს შორის. შეზღუდვა ასევე არ ვრცელდება ის საერთაშორისო აეროპორტსა და რიგის, კატოვიცეს, ვილნიუსისა და დორტმუნდის აეროპორტებს შორის დაგეგმილ რეგულარულ რეისებზე. საქართველოში რეგულარული საერთაშორისო მიმოსვლა არაერთი მიმართულებით დაახლოებით 10 თვეა შეჩერებულია. უცხო ქვეყნის მოქალაქეებს საქართველოში ლეგალურად ყოფნის ვადა 1 ივლისამდე გაუხანგრძლივდათ. ცვლილება საქართველოს მთავრობის 2020 წლის 28 იანვრის ნომერ 164 განკარგულებაში შევიდა. დოკუმენტის მიხედვით უცხო ქვეყნის მოქალაქეები ან მოქალაქეობის არ მქონე პირები, რომლებიც 2020 წლის 14 მარტისთვის ლეგალურად იმყოფებოდნენ საქართველოს ტერიტორიაზე და გლობალური პანდემიით გამოწვეული შეზღუდვების გამო ვერ შეძლეს ქვეყნის დატოვება, შეუძლიათ ქვეყანაში 2021 წლის 1 ივლისამდე დარჩნენ. მანამდე მათთვის ეს ვადა 31 დეკემბრამდე იყო განსაზღვრული. გამოშვების ბოლოს ნახოთ ხვალინდელი დღის ამინდის პროგნოზი. დეტალურად ჩვენს ინფორმაციებს გაეცნობით რიონის Facebook და Web გვერდზე. ამ დროისთვის სულ ეს იყო დროებით მიმშვიდობებით.